Ucrainaში დაღუპულ აქციის მონაწილეებს წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე პარლამენტის ხდომა დეპუტატებმა სოლიდარობის გამოცხადები დაიწყეს. დღესვე პარლამენტის წევრები უკრაინის შესახებ სპეციალური განცხადების მიღების თაობაზე კონსულტაციების გამართვას აპირებენ. ყველა ხელისუფლება არჩეულია იმისთვის, რომ თავიდან აიცილოს მსგავსი გართულებები. მინდა რომ წუთიერი დუმილით პატივიცეთ ამ ადამიანების ზონას, რომლებიც თავიანთი ქვეყნის და თავიანთი სამშობლოსათვის ბრძოლა შეეწირნენ. მთელ ჩვენ საზოგადოებაში არის სრული კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინის ევროპულ არჩევანს ალტერნატივა არ აქვს. ამასთანავე უკრაინაში ამ არჩევანის რეალიზება რთულდება ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, მათ შორის რუსეთის ფედერაციიდან შექმნილი პრობლემების გამო. ამ ესკალაციის და ამ ყველაფრის მთავარი მიზეზი არის რუსეთის ფედერაციის მიერ ვილნიუსის სამიტის წინ უკრაინაზე განხორციელებული ძალიან ხანგრძლივი ზეწოლა იმისათვის, რომ უკრაინას არ მოეწერა ხელი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე და ზოგადად ის, რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობს ხელი შეუშალოს საკუთარი მეზობლების სწრაფვას ევროპისკენ და ცივილიზებული სამყაროსკენ.